Zmebis Davida Guram Kakuliebis sakmeze arsebiti ganxilvis pirveli sxdoma iqeba am tsutebshi Tbilisis sakhalako sasamartloshi proces braldebulebi daestrebian isini brals ar aghiareben. Kakuliebi 22 წლის Niko Kvaratskhelias mqvelobis sakmeshi damqvetebat saxeldebian svadasva sakmes Kakuliebis gvaris garda Niko Kvaratskhelias sakmis kidev erti figuranti Busa Zhvaniats aertianebs. Soret qopili premieris Zurab Zhvaniats shvils ekutnoda avtomobili romlitats Kvaratskhelias mqvelobashi braldebulebi somkhetshi gadavidnan. Busa Zhvaniats ekutnis aseve Kakuliebis chantidan amoghebuli iaraghi romelits gardatsvili Zurab Zhvaniats sakhelzea gaformebuli. Detalebshi gagvarqvebs Kheti Nadibaidze. Mă macorebul se va axena prom zmeb kakuliebs oficialurat sami mukhli takt brali zaqanebuli es ari sazgulis ukanono qveta iaraghis ukanono shezena shenakhva tareba da araqishvilis kuchaze mokhtari tavdasmis epizodtan dakavshirebit mqvelobis mtsdeloba jerjerobit gamozeba arafers ambobs oficialurat zmebi kakuliebs shemkheblobaze Niko Kvaratskhelia sakmesan dakavshirebit tumtsa erti saintereso detalis gamo sheizleba itkvas rom gamozeba amimartulebit mushaobs chota khnis tsin khonda sashualeba medias shekitkhvebi dagvesva Niko Kvaratskhelias sakmestan dakavshirebit meshega Centrum Talke Sakmet Mimdinare, Gamozeba, Kvaratskhelias, Mqvelobis, Damqveteban, dakavshirebit da, dasturdeba, rom, am sakmis parglebshi, zmebi, kakuliebi, gamoikitqnen, tsixeshi, prokuraturis, mkhridan, sakmis prokurorma, dres, araerti kitqvis miuxedavat, magali sazogadoebrivi interesis miuxedavat, dres, zmebi, kakuliebis, gamokitqvis, shinaarstan dakavshirebit, araperi kitqra. Sagamuzeu, მოქმედებების შესახებ, მისი მიმდინარეობის შესახებ, საქმის ინტერესები, გამოძიების შესახებ. Მოწმე კაკულების გარდა თუ დაიკითხნენ კიდევ სხვა ადამიანები აი ამ ყველების დამკვეთების დაწესში. მიმდინარეობს აქტიური საგამოძიო მოქმედებები, მათ შორის მოწმეთა დაკითხვები, მათ შორის სხვა რიგი საპროცესო მოქმედებები და შესაბამისად. Როდის დაიკითხნენ? Ძმები კაკულები სავარაუდო ფიგურანტები ყავს პროკურატურას ამ დროს. Ide vertical magazinul. Concretul s-a xelat să da guareps. Concretul tarigeps. Matmir motodevul informația. Sagam motodevul mukmedeve bise degat motodevul informația. Am istau baze. Mukalevul vaşe s-a zilul baze sau brod. Concretul şemtxo vaşi. Musaudneli aram kakuleps. Guareps xeliaze brali tarigine. Ba guareps xeliaz baobisar. Şesabamisim. Ite bulubis. Mukalevul şemtxo vaşi. Cuela peria musaud. Ახლა რაც შეეხება იმ საქმეს და იმ სამ მუხლს, რის გამოც ძმები Kvaratskhelian, უკაცრავად კაკულიების ხედან განსასჯელის სკამზე დღეს არსებითი განხილვა იწყება თბილისის საქალაქო სასამართლოში. სასამართლოს მიმართავენ შესავალი სიტყვით მხარები. ამის შემდეგ იწყება უკვე მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპი. საინტერესოა სწორედ ბრალდების მხარის მტკიცებულებები და ჩვენ რამდენიმე მტკიცებულებასთან დაკავშირებით დღეს შევეცადეთ დაგვეზუსტებინა პროკურორთან ინფორმაცია, მაგალითად ადებენ თუ არა დაზარალებულები ხელს ბრალდებ Bulebs, tumca, am informația sa am drum de procuratura jerjerobit asta e dumulebs, am bopsrom procesebis mimdinareobis paralelurat gairgoevaes. Ჩარჩებით იგივე პოზიციაზე რა პოზიციაც კონდა ბრალდებულები თუმცა უფლებას ინარჩუნებენ რაც ნიშნავს რომ თავდამნაშავეთ არ ცნობენ და ბუნებრივია ჩვენი პოზიციაც არის ამ პოზიციის შესაბამისად ასეთ მუხლთან დაკავშირებით არ ცნობენ თავდამნაშავეთ საქმის მასალებში ბუნებრივია დაზარალებულების გამოკითხვის ოქმი არის მაგრამ მოგეხსენება დაზარალებულების გამოკითხვა მტკიცებულებად ითვლება მხოლოდ მაშინ როდესაც ისინი მისცემენ ჩვენებას სასამართლო მოკითხვის ოქმში ვერაფერს ვერ გეტყვით იმიტომ რომ დაზარალებულის გამოკითხვა მხოლოდ მაშინ იქცება რეალურად მტკიცებულებად, როდესაც ის სასამართლოს მისცემს. მიხედვით წინასწარ გამოძიებაში კალკულებს ხელს არავინ არადებს აღნიშნულ ბრალდების საკითხს. გიორგი შომკო. დასაკითხი არის არაერთი მოწმე, როგორც ფაქტის შემსწრე მოწმე, ასევე ფაქტობრივ გარემოებებთან კავშირში მყოფი პირები, ასევე რა თქმა უნდა გამოსაკვლევი არის წერილობითი მტკიცებულებები, წარმოდგენილი გვაქვს ფოტოსურათი დამოცვების ოქმები, რომლებსაც რა თქმა უნდა გამოვიკლოთ არსებითი განხილვის ეტაპზე. Ასევე მნიშვნელოვანი მტკიცებულება გახლავთ გამოთხოვილი ვიდეო ჩანაწერები, რომლებიც გამოკვლეული იქნება სასამართლო პროცესის მიმდინარეობისას და რა თქმა უნდა ექსპერტიზის დასკვნები. დაზარალებული ნამდვილად არის რა თქმა უნდა გამოკითხული გამოძიების ეტაპზე, თუმცა ვინაიდან იგი უნდა დაიკითხოს, ორივე დაზარალებულზე მოგზაურობა უნდა დაიკითხოს სასამართლო პროცესზე, შესაბამისად რა თქმა უნდა უმჯობესია, რომ შემდგომ გავაკეთოთ ამ საკითხზე კომენტარი. ამოცნობა მოხდა თუ არა დაზარალებულების მხრიდან ეს? დაზარალებულების მხრიდან არა, სხვა პირებზე არის საკითხი. Ამტოტებში იწყება ამ რეზონანსული საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში ესწრებიან სხდომას ბრალდებული კაკულიები, რომლებიც ამ დრომდე დუმილის უფლებით სარგებლობენ.